Kargit, dideba upali Jesu Kristes. Didebulia čveni upali, amin. Visac gagt sahareba. Gamoçadebis singze. Minda gadashalot me 12 tavze. Da erti mukhli minda akedan tsavigitkhot. Gamoçadebis 12-is me 11 mukhli. Mak azeti sitqobi tseria. Gaimarjues masze, amaze igulismeba satanaze. Am kontekstidan rats ak vkitkholobt, igulismeba satanaze, eshmakze. Gaimarjues masze, qravis sisxlit da moçmobis sitqvit dar sheiqvares tavianti suli, sva targmashi aris kide var sheiqvares tavianti sitsotsxle tvit sikvdilamde. Ოდით კიდევ ერთხელ წავიკითხოთ. გაიმარჯვეს მასზე კრავის სისხლით და მათი მოწმობის სიტყვით. და არ შეიყვარეს თავიანთი სული, სიცოცხლე, თვით სიკვდილამდე. აქ ამ ადგილზე რაც ჩვენ ახლა წავიკითხეთ და რაც მოვისმინეთ, აქ გამარჯვებულებზე არის ლაპარაკი. და მე დღეს მინდა გამარჯვებულის გამარჯვებული ქრისტიანის რაობაზე, გამარჯვების პრინციპებზე, გამარჯვების მიზანზე საერთოდ ვისაუბრო, ვილაპარაკო. და ის მახასიათებლები, რისი ძალითაც გაიმარჯვეს და ის პრინციპები, რა პრინციპებიც უნდა მოქმედებდეს გამარჯვებული ცხოვრებაში, კიდევ ერთხელ შეგახსენოთ. ეს არ არის ისეთი თემა, რაზეც არ ვლაპარაკობთ ხოლმე, მაგრამ შესახსენებლად კარგი არის, რამე თუ ყველა გჭირდება მის შეხსენება, რომ ჩვენ მოწოდებულები ვართ არა მხოლოდ გადარჩენისთვის, გადასარჩენად, ჩვენ მოწოდებულები ვართ გასამარჯვებლად, გამარჯვებისთვის. რადგან პირდაპირ ნათლად იგივე გამოცხადების წიგნი, იგივე ახალი აღთქმის წერილები ნათლად ლაბარაკობს, რომ ზეცა, ახალი იერუსალიმი არის გამარჯვებულებისთვის. ზეცა არის გამარჯვებულებისთვის. მოდით კიდევ ერთი ადგილი წავიკითხოთ იგივე გამოცხადების წიგნიდან. ახლა უკვე 21 თავიდან, 21 თავის მე-7 მუხლიდან და აქ წერია ასეთი რამ: ვინც გაიმარჯვებს და იმკვიდრებს ამას, მე მისთვის ღმერთი ვიქნები და ის ჩემთვის ძე. და კაც გასაგები რო იყოს, რა იგულისხმება, რომ დაიმკვიდრებს ამას, ამაში იგულისხმება სწორედ ამ თავში, 21 თავში და 22 თავში, სწორედ ახალ ცაზე და ახალ მიწაზე, ახალ იერუსალიმზე არის ლაბარაკი საუკუნოთ განუყრელად უფალთან ერთად ხობნაზე. მაგრამ მაგ გასაგებად არის ნათქვამი, რომ ეს არის გამარჯვებულებისთვის, ვინც გაიმარჯვებს და იმკვიდრებს. მე მინდა შენს გვერდით მჯდომს უთხრა, ჩვენ გამარჯვებულები ვართ, ანდა შენ გამარჯვებული ხარ. გადარჩენაც ღმერთის მადლით არის და გამარჯვებულობაც ღმერთის მადლით არის. გადარჩენისთვის ჩვენ არაფერი არ გაგვიკეთებია, რომ ჩვენ გადარჩენა კუთვნებოდა. უბრალოდ გადარჩენა შემოთავაზებული საჩუქრად ჩვენ გამოვართვით, რწმენით მივიღეთ და გამარჯვებულობისთვისაც ღმერთი გვანიჭებს მადლს, ამრავლებს მადლს და იძლევა მადლის სისავსეს, რათა ჩვენ გამარჯვება მოვიპოვოთ და რათა ჩვენ გამარჯვება კონდეს. პირველი რაც აი ამ წერილში, აი ამ მუხში უფრო სწორად ნათქვამი არის, რის ხარძეც
გამარჯვებულე მაგაიმარჯვეს. ეს არის კრავის სისხლი. ეს არის კრავის სისხლი. პირველი რის ხარჯზეც გამარჯვებულემა გაიმარჯვეს, ეს არის იესო ქრისტეს დაღურული წმინდა სისხლი. არავითარ გამარჯვებაზე არ შეიძლება იყოს ლაბარაკი, თუ ყველა თუ ამას საფუძვლად არ დაედება იესო ქრისტეს სისხლი. თუ ამას საფუძვლად არ დაედება კრავის სისხლი. გამარჯვებულობა არ არის მქადაგებლებისთვის, არ არის მოციქულებისთვის, არ არის განათლებულებისთვის და არ არის მდიდრებისთვის. გამარჯვება არის ყველასთვის, ვისაც მთელი თავისი გულით, მთელი თავისი არსებით სამს სჯერა კრავის სისხლის. ვის თავის ცხოვრებას, თავის ურთიერთობას, თავის საქმიანობას, თავის მოღვაწეობას, თავის შინაარსიან ცხოვრებას თუ ღვთისმოსავობას აგებს აი ამ საფუძველზე, რაც არის კრავის სისხლი. ეს არის სისხლი ახალი აღთქმისა, ამბობს წმინდა წერილი. და რას მეტყველებს, რაზე ლაპარაკობს ახალი აღთქმის სისხლი? ახალი აღთქმის სისხლი მეტყველებს და ლაპარაკობს იმაზე, რომ ღმერთმა შეგვიყვანა ჩვენ მასთან აღთქმაში. შეგვიყვანა ღმერთმა მასთან პირობაში. ღმერთთან ვართ ჩვენ აღთქმაში. ის იყო და ის არის ინიციატორი ამ აღთქმისა, რომელი აღთქმის შედეგებით ჩვენ სარგებლობა შეგვიძლია. ჩვენ არ ვართ ინიციატორი აღთქმისა. თვითონ ღმერთი გახდა ინიციატორი აღთქმისა. თვითონ ის არის თავდები აღთქმისა. თვითონ მან მოიფიქრა ეს აღთქმა, ეს ხელშეკრულება, ეს დადებული პირობა, მისი პირობები, მისი პრინციპები, მისი დეტალები, ყველაფერი თვითონ მან გაითვალისწინა, რაც კი საჭირო იქნებოდა ადამიანის ცხოვრებაში. თვითონ ის არის შემოქმედი, თვითონ ის არის შემქმნელი აი ამ პირობებისა, აი ამ აღთქმისა. ჩვენ უბრალოდ გვჭირდება ვისარგებლოთ ამ აღთქმიდან, რამეთუმ ამ აღთქმაში მთავარი ძირითადი მოქმედი პირი თვითონ ღმერთი არის, მაგრამ რადგან ჩვენ აღთქმის თანამოზიარებიც ვართ, ჩვენ შეგვიძლია ვისარგებლოთ ყველაფერი იმით. და არა მარტო ვისარგებლოთ, ვიქნეთ, ვიყოთ გამარჯვებულები. ხანდახან ადამიანები, მორწმუნეები სრულებითაც არ გრძნობენ თავს გამარჯვებულებად. ხანდახან არის ჩვენ ცხოვრებაში მომენტები, როდესაც ვწდებით, როდესაც ვეცემით, როდესაც ვუზლურდებით, როდესაც სუსტდებით და კიდე უფრო მეტი, როდესაც დადებული აღთქმა პირობაც კი გვავიწყდება ხოლმე. როდესაც ჩვენ ამ აღთქმიდან გამოვდივართ, მე როდესაც ვკითხულობ ხოლმე ძველი აღთქმის და ასევე ახალი აღთქმის წიგნებს, მე ხშირად ვეღრები ხოლმე ამ მომენტს, როდესაც ღმერთი ისრაელის განსაკუთრებით ხშირად მოუწოდებდა ხოლმე, რომ დაბრუნებულიყვნენ აღთქმაში. დაბრუნებულიყვნენ ღმერთთან აღთქმაში. ადამიანებს ხანდახან არ ვიცი გვავიწყდება ხოლმე თუ არ ვიცი რატომღაც ზურს ვაქცევთ ხოლმე, ვივიწყებთ ხოლმე და ხშირად თავს ვერ გრძნობთ მართლაც ისე, როგორც გამარჯვებულებად უნდა გრძნობდეთ. მაგრამ მე მინდა გითხრათ ეს, მიუხედავად ამისა, ეს აღთქმა და მისი პირობები მოქმედებს. მიუხედავად ამისა, ქრისტეს სისხლი მაინც მოქმედებაში არის და ყოველთვის, როდესაც ამ დავიწყებიდან, ამ გულმოვიწყებიდან თუ ამ განდგომილებიდან ჩვენ ისევე ვბრუნდებით მისკენ და ჩვენ ისევე ვბრუნდებით ამ აღთქმაში და ჩვენ ისევე ვუბრუნდებით აი ამ მდგომარეობას, რომ პირობაში, აღთქმაში ვართ ჩვენ იესოსთან ერთად, ჩვენში ხელახლა ახალი ძალით და განახლებული ძალით ხელახლა იწყებს მოქმედებას ეს აღთქმა და აღთქმის პირობები და ჩვენი მდგომარეობა საოცრად იცვლება ხოლმე. ჩვენ არათუ ის გზნობები მიდის, ის ისუსტეები მიდის, ის შეცდომების დავიწყებას ეცემა ხოლმე, რომელიც აღიარებული არის, ის ცოდვა თუ ის უმართლობა, რომელიც აღიარებული არის და რომელსაც ზურგს ვაქცევთ, ვბრუნდებით, ჩვენ ისევე ვბრუნდებით არა ღმერთს იმისათვის, რომ ისევ ღმერთის შვილებმა ვიგრძნოთ თავი გადარჩენილებად, ჩვენ ისევე ვბრუნდებით აღთქმას, ვბრუნდებით აღთქმის პირობებს და აღთქმის ამ პირობებში და პრინციპებში ისევე მოქმედებს გამარჯვებულობის პრინციპი.
Ramitu ghmertis mizani kholotis ariqo rom chven gadaverchinet. Ghmertis mizani iqo da aris rom chveni gadarchena sasrul tsertilamde miiqvanos. Bolom dgomareobamde miiqvanos. Ghmerts ar shirdeba da araperši ar aris saciro rom ghmertma ubralot gadagvarchinos. Misi shvilebi gavxdet, tsodvebi gvabatios da sadgats shuagzaze davikargot. Sadgats shuagzaze chamorchet da sadgats shuagzaze tvkat gavcherdet da gadavipikrot da bolom de ვერ მივიდეთ. Ღმერთი დამწყები არის კეთილის საქმისა. ის არის ალფა, ის არის ომეგა, ის არის ანი, ის არის ჰოე და მას უნდა დაწყებული საქმე ბოლომდე მიიყვანოს. მას უნდა არა მარტო აქ გძნობდე შენ თავს ღმერთის შვილად, მას უნდა იერუსალიმში გიხილოს. მას უნდა გამარჯვებულთა შორის გიხილოს. იმიტომ რომ აღთქმა და ახალი იერუსალიმი გამარჯვებულებისათვის არის და საფუძველი რის გამოც ჩვენ გამიმარჯვეთ და რის გამოც გამარჯვებულები იქნებიან იერუსალიმში. ეს არის კრავის სისხლი, მისი წმინდა სისხლი. რასაკეთებს პრაქტიკულად კრავის სისხლი ჩვენ ცხოვრებაში? რასაკეთებს პრაქტიკულად ქრისტეს სისხლი ჩვენ ცხოვრებაში? პირველ რიგში, მისი სისხლის გამო გვაქვს მიზიდულობის ძალა ღმერთთან. ეს მისი სისხლი აკეთებს, რომ გვაქვს მიზიდულობის ძალა მისკენ. ეს მისი სისხლი არის, რომ გამუდმებით გვახსენებს თავის თავს, გამუდმებით გვიზიდავს ჩვენ მისკენ. ეს მისი სისხლი არის, რომელიც არ გტოვებს და არ გვანებებს ჩვენ თავს. ეს მისი სისხლის ძალა არის, რომელიც ჩვენს ჭკუაზე, ჩვენს აზრზე, ჩვენს შკვაზე არ გვიშვებს, როგორც თავის შვილებს, გვახსენებს გამუდმებით თავის თავს. ეს მისი სისხლი არის, რომელიც გამუდმებით მისკენ გვიზიდავს და გვიზიდავს იმისათვის, რომ მასთან ერთობა კონდეს და მასთან მოზიარეობა კონდეს. ზვირბაზნო, გვიზიდავს მისი სისხლი, მისი მიზიდულობის ძალა გააჩნია, გამუდმებით გააჩნია, როგორც არ უნდა კონდეს შენ, როგორც არ უნდა გძნობდეს შენ საკუთარ თავს, როგორც არ უნდა სუსტად გძნობდეს საკუთარ თავს, როგორც არ უნდა უღირსად გძნობდეს საკუთარ თავს, როგორც არ უნდა ცოდვილად გძნობდეს საკუთარ თავს. შეიძლება მოასწავრე გუში რაღაცა შეცდომა, ან შეიძლება დღევანდელ დღესაც, მაგრამ ეს მისი სისხლი არის, რომელიც კვლავაც და კვლავაც გვიზიდავს მისკენ. ეს მისი სისხლი არის, კვლავა და კვლავაც მასთან ერთობისკენ და მოზიარეობისკენ რომ გვიზიდავს. ამ სისხლში არის ძალა ხსნისა, ამ სისხლში არის ძალა ერთობისა და სწორედ ეს ერთობა და მასთან მოზიარეობა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ვიყოთ გამარჯვებულები. ჩვენ გამარჯვებულები ჩვენი თავში არა ვართ, ჩვენს ზალაში არა ვართ. ჩვენ გამარჯვებულები ვართ იმის გამო, რომ ჩვენ გამარჯვებულთან ერთად ვცხოვრობთ და გამარჯვებულთან ერთად დავდივართ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენ ვერ გავიმარჯვებთ ჩვენი ძალით. ჩვენ საკუთარი გამოცდილებითაც კი ვერ გავიმარჯვებთ. ჩვენ მიუხედავად იმისა, გინდაც ყოველ დღე ბიბლიას ვკითხულობდეთ და გინდაც ყოველთვის ეკლესიაში დავდიოდეთ, გინდაც მსახურებაში ვიყოთ ჩართულნი, რაც არ უნდა წლები კონდეს და სტაჟი კონდეს გამოცდილებისა და მსახურებისა, არ არის ამაში ძალა გამარჯვების. გამარჯვების ძალა არის იესოს სისხლში, რომელიც გვიზიდავს და რომელიც მასთან გვიბრუნებს. ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანებს ეშლებათ, ადამიანები ცდებიან, მსახურები ეცემიან და სხვადასხვა ეს ემართებათ ხოლმე დიდ მსახურებსაც, ძლიერ მსახურებსაც, ძალიან პოპულარულ მსახურებსაც, რომლებსაც ღმერთი დიდი ძალით იყენებდა და დიდი ცხებულებით იყენებდა. და ალბათ აქედანაც უნდა ჩანდეს, რომ ეს გამარჯვების და ძლიერების ზალა ჩვენში არ არის. გამარჯვების ზალა და ძლიერების ზალა ქრისტეს სისხლში არის. ამიტომ მის მიმზიდველ ზალას, მის ზალას, რომელიც მისკენ გვიზიდავს, ჩვენ გამუდმებით უნდა მივყვეთ. მაშინაც კი, როცა საკუთარ თავს არ აგძნობთ მის და ღირსებათ, ჩვენ უნდა მივყვეთ, რომ მასთან ერთობა და მოზიარეობა კონდეს. იმიტომ რადგან ძალა გამარჯვებისა მის გამო არის ჩვენში. თუ ჩვენს გამარჯვებულთან ერთად ვივლით, თუ ჩვენ გამარჯვებულთან ერთად გვექნება მოზიარეობა, მეტი შანსი გვაქვს, რომ ჩვენ გამარჯვებულები გახვდეთ. იმიტომ რომ თვითონ იესო არის გამარჯვებული. და რადგან იესო არის გამარჯვებული და რადგან მისი სისხლი მისკენ გვიზიდავს, ამიტომ ამაში არის საიდუმლოება და ამაში არის აზრი გამარჯვებულებისა. მასში ვართ გამარჯვებულები, მისი ძალით ვართ გამარჯვებულები. მისი სისხლი გამუდმებით გვიზიდავს იმისათვის, რომ მასთან ვიყოთ ერთობაში და ვიყოთ მოზიარეობაში. რამეთუ სხვა გზა არ არსებობს გამარჯვებულებისა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რასაც პრაქტიკულად მისი სისხლი აკეთებს. მისი სისხლი გამოდის
Eshmagis tsilis tsamebebis tsinaamdeg, romeli eshmagis tsilis tsamebebis modis khomner khshirat, chven sazelebshi da pikrebshi, chven da satsinaamdegot. Es tsilis tsamebebi sheileba aseti igos rom gasakutrebit mashin rodesats tavs ustad grdznob, gasakutrebit mashin rodesats tvkat ragatsa shegeshala, gasakutrebit mashin rodesats ase tvkat iseti ragatsa ver gamovida shengan, rogorc unda gamosuliqo da, rogorc mosatsoni ikneboda, sheni guli mishjavrzdebs da guli gasamartlebs. Da am mishjavrdadebs და გულის გასამართლებას როგორც წესი კიდევ იყენებს ეშმაკი და ის სილს გწამებს და გვადებს და გვეუნება შენ აბა რანაირი ღმერთი შვილი ხარ აბა შენ რანაირი ღმერთის მსახური ხარ აბა შენ როგორ შეიძლება გქონდეს პრეტენზია ღმერთის შვილობაზე ან და ღმერთის მსახურებაზე თუნდაც ზეცაზე თუნდაც ახალ იერუსალიმზე როგორ შეიძლება შენ გქონდეს პრეტენზია გამარჯვებულებაზე როდესაც შენი თავისვისაც კი ვერ გიშველია შენი თავისვისაც კი ვერ მიგიხედია ეშმაკი კი არის ცილის მწამებელი რომელიც გამოდმებით გამოდის და ცილს სამებს ადამიანებს მის ხორებაში განსაკუთრებით ის ცდილობს გამოიყენოს შეცდომები რასაც ჩვენ უშვებ ცხოვრებაში და შესაბამისად ეს კიდე უფრო მეტად გააბუქოს ეს კიდე უფრო მეტად ისეთი გახადოს რომ ჩვენ აღარ გქონდეს იმისი დარწმუნებულება რომ ჩვენგან რაღაცა გამოვა ჩვენ რაღაცა გვეშველება ჩვენ ჩამოუყალიბდებით ნორმალურ ქრისტიანებად და ჩამოუყალიბდებით გამარჯვებულ ქრისტიანებად მაგრამ ძირფასნო აქ გჭირდება ჩვენ რწმენა ქრისტეს სისხლისა და აქ გჭირდება ჩვენ პასუხი ეშმაკზე როგორიც ვარ რანაირიც ვარ რამდენიც არ უნდა შემცდარიყავი რამდენიც არ უნდა წაგწეულიყავი თუ დავცე მილიყავი რამდენიც არ უნდა შემეშალოს თუნდაც ერთი და იგივე შეცდომა ჩემს ხორებაში არსებობს და მოქმედებს იესო ქრისტეს წმინდა სისხლი რომელიც მწმენს ყოველგვარი ცოდვისგან რომელიც მათავისუფლებს შენი ცილი სამებისაგან რომელიც მათავისუფლებს შენი მზაკრული გეგმებისგან დიდება უფალ იესო ქრისტეს ამისთვის ქრისტეს სისხლი კარგი არის რომ მიგვიზიდოს იესო ქრისტესთან და ქრისტეს სისხლი ძლიერი არის რომ ეშმაკის ცილი სამ მებების წინააღმდეგ გამოვიდეს ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენ შევძლოთ გაბედულად გავაგრძელოთ ჩვენი ცხოვრება წმენით. იყო ერთი ესეთი შემთხვევა. ეს დაემართა მარტინ ლუთერს ერთი ესეთი ცნობილი შემთხვევა არის. მარტინ ლუთერი ამბობს, ეს დიდი რეფორმატორი მარტინ ლუთერი ამბობს, რომ ერთხელ მას ეშმაკი გამოეცხადა. კვენიცით ღმერთის მადლით ლუთერი დიდ საქმებს ზე ქონდა ხელი მოკიდული ღმერთის ჩურჭელი იყო და იმ რეფორმაციაში იმ პროტესტანტული ეკლესიების ასე თქვათ პროტესტანტობის გავრცელებაში განვითარებაში დაწყებული გერმანიიდან და ასე შემდეგ მანაც თავისი ასე თქვათ ლეპტა შეიტანა ღმერთმა მისი მეშვეობით და ღმერთი მას ძლიერად იყენებდა რათა იმ დროინდელი შუა საუკუნოვანი რელიგიური სიბნელის წინააღმდეგ ასე თქვათ ვიღაცას ხმა აღემაღლებინა და ელაპარაკა იმის შესახებ რომ გადარჩენა არის მადლით წმენის მეშვეობით და ეს არ არის რაღაცა არ მოდის რელიგიური სისტემიდან ეს მოდის რაღაცა პირადი რწმენით პირადი ურთიერთობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იქიდან მრავალი რამ იყო მაგრამ არის ცნობილი ასეთი რამ რომ ერთხელ ეშმაკი გამოეცხადა მარტინ ლუთერს და ეუბნება რომ შენ ის არა ხარ ესა და ეს დააშავე ესა და ეს შესწოდე ესა და ეს და რამდენიმე ჩამონათვალი გაუკეთა თორმე ეუნება ესეთი თან ხელში ქაღალდის გრაგნილით წარდგა მის წინაშე და ეუნება რომ აი შენ ეს გააკეთე შენ ეს გააკეთე შენ ეს დააშავე შენ ეს დააშავე შენგან ეს გამოვიდა შენგან ეს გამოვიდა და მარტინ ლუთერი ამბობს რომ უსმენდა ამას და უთხრა რომ მართალი არის ეშმაკო ეს ყველაფერი გავაკეთე მაგრამ ერთი რაღაცა დაგავიწყდა რა რომ უთხრა ეშმაკო მან უპასუხა ისიც მეაწერა შენს გრაგლინს რომ იესო ქრისტეს სისხლი წმენს ყოველგვარი ცოდვისგან სვირბაზნო სრულყოფილი ადამიანები არ არიან და შეუცდომელი ადამიანები არ არიან რომ არ იყოს იესოს სისხლი რომ არ იყოს იესო თვითონ თავმდები ახალი აღთქმისა რომ არ იყოს იესო რომელიც გამოდის ეშმაკის ცილის სამებების წინააღმდეგ მისი სისხლი და ანეიტრალებს ამას ყველაფერს თითოეული ჩვენთაგანი ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით რეალურად
იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში იმდენი რაღაცა ხდება, ცხოვრებაში იმდენი რაღაცა გვეშლება, ცხოვრებაში ისეთი რაღაცები ხდება, რომ ჩვენ გვჭირდება კარგი დამცველი, კარგი ადვოკატი, რომელიც ჩვენ დაგვიცავს ამისთანა სხვადასხვა მზაკვრობებისგან, რომელიც ეშმაკისგან გამოდის და ცილისამებისგან. მაგრამ არიან სამწუხაროდ ხანდახან ღმერთის შვილებმა, როცა ეს არ იციან, რომ იესოს სისხლი კარგი საშუალება არის, რომ ეშმაკის ცილისამებების და მზაკვრობების წინააღმდეგ გამოვიდეთ. ხანდახან ადამიანები ისე არიან ხოლმე ღმერთის შვილები, რომ დატვირთული ეშმაკის თავდასხმებისგან ხშირად ხანდახან ეშმაკს უფრო უჯერებენ ხოლმე ვიდრე იესო ქრისტეს სისხლის ძალას. და როდესაც მოდის და ხშირად ადამიანები არის, რომ აი ასეთი ცილისამებისგან დაბომბილები, თუ შეიძლება ასე ითქვას, უღირს მდგომარეობაში, თავის თავს უღირსად გრძნობენ, სინდის ქეჯნით მათ ასეთ დამძიმებულ მდგომარეობაში არიან, და ასე თუ შეიძლება ითქვას, ასე ცხოვრობენ და ასეთ მდგომარეობაში არიან ძვირფასნო. მაგრამ მე მინდა გითხრა თქვენ, როგორც ღმერთის შვილები, როგორც აღთქმაში მყოფი ქრისტეს სისხლით გამო, თქვენ გაქვთ უპირატესობა, რომელი უპირატესობითაც შეგიძლიათ რომ ისარგებლოთ ყოველდღე თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. და ეს უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ იესოს სისხლი გიზიდავს გამუდმებით მისკენ. იესოს სისხლი აქარწყლებს და ანეიტრალებს ეშმაკის ცილისამებებს შენ ცხოვრებაში. რაც არ უნდა შეგეშალოს, რაც არ უნდა მოგიხდეს, რაც არ უნდა დაგემართოს, მე არ ვლაპარაკობ, როცა ადამიანი შეგნებულად მიდის ცოდვაზე. თუ ადამიანი შეგნებულად მიდის ცოდვაზე და შეგნებულად ცოდვას და ცოდავს და ცოდვაში ცხოვრებას ირჩევს, ეს ცოდა სხვა მდგომარეობა არის. მაგრამ როცა ადამიანს არ უნდა შეცოდება, როცა ადამიანს იესოსთან უნდა, როცა ადამიანი მისკენ ისწრაფვის, მაგრამ ეშლება, შეიძლება ეცემა, შეიძლება არ გამოზდის, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ქრისტეს წმინდა სისხლი არის ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ ხელახლა აღვადგინოს, ხელახლა წამოგწიოს და ხელახლა გამარჯვებულობის ოცნება და გამარჯვებულების სურვილი ჩვენში ჩადოს. ძვირფასო, გამარჯვებულება ეს ოცნება არ არის, რომ ვიოცნებოთ გამარჯვებულები ვიყოთ. გამარჯვებულება მიზანი არის, რამე თუ სახარება ასე ლაპარაკობს, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ, უნდა გავიმარჯოთ. გამოცხადების წიგნში ჩვენ ვიცით, რომ არის შვიდ ეკლესიაზე ლაპარაკი და შვიდ ეკლესიას, შვიდივე ეკლესიას პრინციპად აი ეს გამარჯვებულების თემა გაზდევს. შვიდივე ეკლესია არის მოწოდება გამარჯვებულებისკენ. შვიდივე ეკლესია სხვადასხვა მდგომარეობა ჰქონდა. ეკლესიაში მყოფ ადამიანები სხვადასხვა სიტუაციაში იყვნენ. სხვადასხვა შეგონება აქვთ, სხვადასხვა დარიგება აქვთ, სხვადასხვა თუგნებავთ ისიც აქვთ, მოფერება უფლისგან და კმაყოფილება თუ რისი გამკეთებლები იყვნენ, სხვადასხვა მხილება აქვთ. მაგრამ პრინციპი მოწოდებისა შვიდივეს ერთი და იგივე აქვთ, რომ იყვნენ მომსმენები, იყვნენ შემსრულებლები, იყვნენ ღმერთის ხმის გამგონები და იყვნენ გამარჯვებულები. შეიძლება ყველა გამარჯვებული ვერ იყოს, არა იმის გამო, რომ ღმერთს არ უნდა რომ ყველა გამარჯვებული იყოს. ისევე როგორც იესო ქრისტეს სისხლი ყველა ადამიანისთვის დაიღვარა, მაგრამ ყველა ადამიანი შეიძლება არ მივიდეს იესო ქრისტესთან, გამარჯვებულება ყველასთვის არის, თუმცა ადამიანებმა შეიძლება არ აირჩიონ გამარჯვებულის პრინციპით ცხოვრება. ძვირფასნო, ჩვენ უნდა დავინახოთ ჩვენი თავი არა მარტო გადარჩენილებად, ჩვენ უნდა დავინახოთ ჩვენი თავი გამარჯვებულებად, რამე თუ ღმერთის მიზანი არის დაწყებული საქმე ბოლომდე მიიყვანოს. ღმერთს არ უნდა სადღაც შუაგზაზე გაგვაჩეროს, ღმერთს არ უნდა რომ სადღაც შუაგზაზე შევსუსტდეთ, ღმერთს არ უნდა რომ სადღაც შუაგზაზე დავნებდეთ. რაღაც აკითხებზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ. მე უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა იესო ქრისტეს წმინდა სისხლის ძალას, რომ მისი სისხლის წყალობით ვართ აღთქმაში, რომ ის არის ინიციატორი ამ აღთქმისა. მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ იესოს სისხლი ძალაში გამუდმებით არის ძალა მიზიდულობისა, და მე მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა, რომ იესოს სისხლი ყოველგვარ ცილისწამებას, ეშმაკისას და მსჯავრდადებას აქარწყლებს, რათა გავაგრძელოთ როგორც ღმერთის შვილება ღირსეულად ცხოვრება მისინაშე. შეიძლება რაღაცა არ გამოგდის, შეიძლება რაღაცა არ აგავს, შეიძლება რაღაცა გჭირდება, შეიძლება ყველაფერი ახლა ისე ვერ არის შენ ცხოვრებაში, მაგრამ ჩაეჭიდე პრინციპს აღთქმისას, ჩაეჭიდე პრინციპს გამარჯვებულებისას, დრო შეიცვლება.
სიტუაციები შეიცვლება. ის რაც გჭირდება თავის დროზე იქნება, მაგრამ ნუ რა დროს ნუ ჩათვლი შენს ხორებაში, რომ გამარჯვება შენთვის არ არის. მე ჩემს ხორებაში ბევრჯერ ყოფილა მომენტი, როდესაც სულაც არ გამოვიყურებოდი გამარჯვებულად. სულაც არ შეეფერებოდა ჩემს მდგომარეობას გამარჯვებულის მდგომარეობა. სულაც ვერ ვიტყოდი საკუთარ თავზე. მაგრამ მე დავინახე, რომ ეს ღმერთის ნება და ღმერთის სურვილი არის შენს ხორებაში. ღმერთის ნება და ღმერთის სურვილი არის შენს ხორებაში და მე ღმერთის მხარეზე გადავედი. იმდენად შენს გზნობებზე, შენს უნარებზე, შენს შეცდომებზე ამის გამო ნუ გადაუსვავ ხაზს, რომ თითქოს ეს შენთვის არ იყოს. უფრო მეტად გაამახვილე ყურადღება იესოს სისხლზე, კრავის სისხლზე, მის დამსახურებაზე და მისი სისხლის ძალით პრაქტიკულად რითი შეგიძლია იხემძვანელო და როგორ შეიძლება შეცხოვრებაში გამოიყენო, რომ შენგან გამარჯვებული წარმოიქმნას. მეორე რაზეც მინდა გამომახვილო ყურადღება, ეს არის გამარჯვებულები არიან თავიანთი მათი მოწმობის სიტყვით. მათი მოწმობის სიტყვით. ჩვენი მოწმობა, ჩვენი მოწმობის სიტყვა. როგორი არის ის? ის უნდა ეთანხმებოდეს უფლის სიტყვას. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთის სიტყვით აზროვნება და ღმერთის სიტყვით ლაპარაკი. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენი მოწმობის სიტყვა შესაბამებოდეს ღმერთის სიტყვას. ხშირად არის ხოლმე განსხვავებულობა ღმერთის სიტყვა გვეუბნება როგორც მიშვილებს, რომ წმინდანები ვართ, მაგრამ შეიძლება ჩვენს ხორებაში აღმოვაჩინოთ რაღაცა, რაც წმინდას არ შეეფერება. ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ განკურნებულები ვართ, მაგრამ შეიძლება აღმოვაჩინოთ რაღაცა, რაღაცა გვაწუხებს. ხშირად არის ცხოვრებაში ღმერთის სიტყვა გვეუბნება, გამარჯვებულები ვართ, მძლეველები ვართ, მაგრამ შეიძლება რაღაცა პრობლემა და რაღაცა საჭიროება გვძირავს. ხშირად შეიძლება აღმოვაჩინო, არის მომენტები ცხოვრებაში, რომ აღმოვაჩინო საწინააღმდეგო მდგომარეობა. ღმერთის სიტყვა ერთს ამბობს, მაგრამ ცხოვრებაში თითქოს სხვა რაღაცა მოქმედებს. მაგრამ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთის სიტყვის თანახმად ჩვენი მოწმობა, მიუხედავად იმისა, როგორ არის ჩვენ ცხოვრებაში. ადამიანები ხშირად ფიზიკურ მდგომარეობიდან შემხედვარე თავიანთი გზნობებიდან და გამოცდილებიდან შემხედვარე ლაპარაკობენ თავიანთ მდგომარეობაზე. ძვირფასო, ჩვენ ღმერთის სიტყვა არ უნდა გადავაკეთოთ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. ჩვენ ღმერთის სიტყვის გამოცდილებიდან გამომდინარე უნდა გვწამდეს და უნდა ვამოწმებდეთ. მე ვილაპარაკობ იმას, რომ ტყუილი ვილაპარაკოთ, როდესაც თქვათ რაღაცა მტკივა და რაღაცა მაწუხებს, ვილაპარაკო და ვთქვა, რომ მე არაფერი არ მაწუხებს. მაგრამ როდესაც რაღაცა მტკივა და როცა რაღაცა მაწუხებს, ჩემს ლოცვაში თუ ჩემს რწმენაში აუცილებლად უნდა იყოს რწმენა და აუცილებლად უნდა იყოს მოწმობა, რომ ქრისტეს ჭრილობებში ვარ მე განკურნებული, გინდაც ჯერ ამ განკურნებით ვერ ვსარგებლობდე. შეიძლება რომელიმე აღთქმა, რაღაცა აღთქმა ჯერ ჩემს ცხოვრებაში არ მოქმედებს. შეიძლება რომელიღაცა დაპირება, რომელი დაპირებაც ღმერთის სიტყვის თანახმად არის მოცემული, ჯერჯერობით არ მოქმედებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე არ უნდა გადაუსვა ხაზი ამა თუ იმ აღთქმას და არ უნდა ვთქვა, რომ ეს აღთქმა ჩემთვის არ არის. მე უნდა ვილაპარაკო, რომ ყოველი აღთქმა ქრისტე იესოში არის ხო და ამინი და თუ დღეს არ მოქმედებს, ის ხვალი ამოქმედდება. შესაძლებელი არის, რომ ვინმე ცხოვრება ეშმაკმა ისე გახლართა,
შეიძლება ვინმე ცხოვრებაში ეშმაკმა ესეთი პრობლემები მოიტანა, რომ თავი და ბოლო შეიძლება ვეღარ აბავს, არ იცის რა ქნას, რა გააკეთოს, საიდან დაუწყოს, როგორ მიუდგეს. და ამ დროს შეიძლება მის აზრში წამოვიდეს აზრები, არ ელაპარაკოს, მაგრამ იფიქროს, რომ როგორ ჩანს, მე ამ სიტუაციას თავს ვერ დავაღწევ, მე აქედან ვერ გამოვარ. ეს იმას ნიშნავს, რომ ეშმაკი უფრო ძლიერი არის და მისი ხლართები უფრო ძლიერი არის, ვიდრე იესო ქრისტე. ეს ამას ნიშნავს. და მიუხედავად ამისა, რაც არ უნდა სიტუაციები იყოს და გამოვალი მდგომარეობა უნდა იყოს, ჩემი მოწმობა უნდა იყოს, ჩემში მაცხოვრებელი უფრო ძლიერი არის. ის გამარკვევს, ის გამომიყვანს, ის თავს დაადგავს უყველაფერს, დიდება უფალი იესო ქრისტეს ამისთვის. გამარჯვებულის ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისება არის ურყევობა, ურყევის სული. გამარჯვებულის სწრაფვა, წყურვილი გამარჯვებას მიაღწიოს და აღთქმას მიაღწიოს იმდენად დიდი არის, რომ მიუხედავად სიტუაციებისა, რომელი სიტუაციები შეიძლება იყოს მის გარშემო, მის ცხოვრებაში, მას მაინც წყურვილი აქვს, რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს და გამარჯვებას მიაღწიოს. ჩვენ იმდენად დიდი სურვილი უნდა გქონდეს, რომ გავიმარჯვოთ, რომ ჩვენ უნდა უყურებდეთ ჩვენს გამარჯვებულს, უფალი იესო ქრისტეს. მის მაგალითს უნდა ვხედავდეთ, რომ მის ცხოვრებაშიც იყო სხვადასხვა სიტუაციები, როცა ის გამარჯვებულივით არ გამოიყურებოდა, თუნდაც ჯვარზე, თუნდაც ტანჯვებში, თუნდაც შეურაცხყოფაში, თუნდაც სილისამებაში, ის არ გამოიყურებოდა გამარჯვებულივით, მაგრამ ჯვარზე ის მაინც იმას აკეთებდა, რასაც დედამიწაზე მსახურობის დროს აკეთებდა. ის მამას ევედრებოდა და ის ადამიანის თანა ჯვარცმულის გადარჩენაზე ფიქრობდა. არის სიტუაციაში სხვა, არის ცხოვრებაში სხვადასხვა სიტუაციები, არ გამოიყურები გამარჯვებულივით. არ გამოიყურები ისე, რაც გამარჯვებულს ქვია, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, როგორ გამოიყურები. მნიშვნელობა მაინც იმას აქვს, შენ როგორ ხედავ შენ საკუთარ თავს, ამის ბოლო რა იქნება, იმის შემდეგ რა იქნება. ხშირად ჩვენ გზას, რომელსაც გამარჯვების გზას, რომელსაც ვკვეთავთ ჩვენ ცხოვრებაში, ლიანდაგად, აი ამ გზად, აი ამ ლიანდაგად, რაზეც გამარჯვების გზაზე უნდა გავიაროთ, ხშირად ეს ჩვენი მოწმობის სიტყვა არის. და ხშირად ეს ურყევის სული არის, რომელი ურყევის სულიც, შეუდრეკელის სულიც არეგუება დროებით მოვლენას, რომელი დროებითი მოვლენა, დროებითი სიბნელე, დროებითი წარუმატებლობა, რომელიც ჩამოვარდა, რომელიც გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში. წარუმატებლობა პიროვნება არ არის, რომელმაც ბინა უნდა დაიდო შენ ცხოვრებაში. წარუმატებლობა დროებითი მოვლენა არის, რომელიც მოვიდა და ის აუცილებლად წავა. თუ შენი მოწმობის სიტყვა იგივე იქნება კარგ დროს და ცუდ დროს, თუ შენ ურყევ სულს შეინარჩუნებ, თუ შენ რწმენა გექნება კარგ დროს, კარგ ლოცვებში, კარგ მარხვებში, რაც ღმერთმა დაგანახა, რაც ღმერთმა გაგიცხადა, რომ იგივე მოხდება, ის იქნება მიუხედავად იმისა, რომ ცუდი დრო ჩამოწვა, მიუხედავად იმისა, რომ ღრუბელი ჩამოწვა, მიუხედავად იმისა, რომ ისე ვერ არის რაღაცა დროის მონაკვეთში, შეიცვლება. ბევრი დროები ყოფილა ღმერთის სახურთა ცხოვრებაშიც. მე ბევრი წემსისაც ვიცი, ჩემიც ვიცი, სხვებისაც ვიცი, ბევრი სხვადასხვა დროები ყოფილა, რომ ნამდვილად გამარჯვებულებივით არ გამოვიყურებოდით, ნამდვილად წარმატებულებით არ გამოვიყურებოდით. ყოფილა იმის თანა მომენტები, რასაც ვქადაგებდით, რასაც ვლაპარაკობდით, თქვათ, განკურნებაზე იყო თუ სხვა რაღაცაზე იყო, ის პრინციპები, ის ღირებულები, რაც გვაქვს, რაც გაგვაჩნია, ხანდახან ყოფილა, რომ პირად ცხოვრებაში იყო თუ რაღაცა აღვთკიებია, თუ ოჯახური იყო, თუ რაღაცა იყო, რაღაცა საწინააღმდეგო ამოქმედებულა. და სწორედ ეს უნდა ეშმაკს, რომ გატეხოს ჩვენი სული, რომ ჩვენი ურყევის სული გახდეს მერყევის სული, რომ მერყევები გავხდეთ. ერთხრივ თავს უკრევდეთ, კი ბიბლიაში ასე წერია, მაგრამ მეორე მხრივ ამოდეთ, ეტყობა, ეს ჩემი ხვედრი არ არის, ეს ჩემ ცხოვრებაში ასე იქნება. ვიყოთ მერყევები, მაგრამ მერყევი ვერაფერს ვერ მიიღებს ღმერთისგან. ურყევის სული ახასიათებს გამარჯვებულს. შეიძლება მის ცხოვრებაში დროებით ღრუბელი ჩამოწვა,
გამოწვევს. შეიძლება მის ხრებაში დროებით ისე ვერ იყოს როგორც საჭირო არის, მაგრამ მას აქვს საკმარისად ურყევისული და ჯერა სიტუაცია შეიცვლება, სიტუაცია გამოსწორდება, სიტუაცია მოგვარდება და ამ თავის რწმენას, თავის დაჯერებას ის იმით ამოწმებს, რომ მისი მოწმობის სიტყვა ისეთი არის, როგორც ღმერთის სიტყვა. მე ახალ აზროვნებაზე და ახალ ენაზე ვლაპარაკობ. თუმცა ახალს ვამბობ, მაგრამ ეს ახალი არ არის. ახალი აღთქმის ქრისტიანისთვის, ზეციდან შობილი ქრისტიანისთვის. ეს ენა და ეს აზროვნება არის ერთადერთი მისაღები. სხვა აზროვნება მისთვის არ შეიძლება იყოს. როდესაც ჩვენ მოწმობის სიტყვას ვკარგავთ, როდესაც ჩვენი მოწმობა აღარ ეთანხმება ღმერთის სიტყვას, როდესაც ჩვენი მოწმობა სხვა არის, განსხვავებული არის, ისეთი არ არის, როდესაც ჩვენ არ ვდგევართ ღმერთის სიტყვაზე, ჩვენ ვკარგავთ ხედვას, ჩვენ ვკარგავთ მიზანს სწრაფვას, ჩვენ ვკარგავთ ღმერთის მიზნეს და გეგმებს და კიდევ უფრო უარესიც ხდება. არა მარტო მიზანს და ხედვას ვკარგავთ ღმერთისას, შეიძლება ღმერთსაც ვკარგავთ. ჩვენ არა გვაქვს უფლება სხვანაირად გვწამდეს. ჩვენ სახარების რწმენის მორწმუნეები ვართ და ჩვენ სულათ უნდა გვწამდეს, რასაც სახარება ლაბარაგობს. და სახარება ლაბარაგობს, რომ გამარჯვებულებმა კრავის სისხლით გაიმარჯვეს. სახარება ლაბარაგობს, რომ გამარჯვებულებმა თავიანთი მოწმობის სიტყვით გაიმარჯვეს. ზვირბასნო, გამოიმუშავეთ თქვენში ურყევისული, გამოიმუშავეთ მტკიცესული. დროებითი წარუმატებლობა ნუ გახდება ხელის ჩაქნევის მიზეზი. დროებითი წარუმატებლობა უფრო მეტად მოშურნეობა და უფრო მეტი სწრაფვა აღძრავს თქვენში, რომ ეს ეხლა ესე არ გამომივა, ხვალე გამოვა. გამარჯვებულები ისინი არ არიან, როგორც ერთ-ერთი წიგნი ამბობს, რომლებიც გამარჯვებულები ისინი არ არიან, რომლებიც არ ეცემიან არასდროს. გამარჯვებულები ისინი არიან, რომლებიც არ ნებდებიან. გამარჯვებულებმა გამოიმუშავეს თავიანთ თავში ჟინი, რომ არ დანებდნენ. მარცხზე ხელი არ მოაწერონ. მაშინაც კი, როდესაც მასზე დიდზე, მასზე ძლიერთან აქვს საქმე. ღმერთს გაუტარები ვარ ისეთ სიტუაციებში, საიდანაც ერთი მხრიდან გამოსავალი არ ჩანდა. სული მეუნებოდა, გული მეუნებოდა, რომ სწორად ესე იყო, ასე უნდა ყოფილიყო, მაგრამ თითქოს ისე არ იყო. და ყოფილა სიტუაციები, როდესაც უფრო ძლიერი ადამიანები, ყველაფრით, ძალაუფლებით, პულით, სულ ყველაფრით, უფრო ძლიერი ადამიანები აკონტროლებდნენ ამა თუ იმ სიტუაციას. მაგრამ დოგმის მართლისოდენა რწმენა და ის ურყევის სული, რომელიც მქონდა, რომ ჯეროდა, რომ თუ ეს ღმერთის ნება იყო და ასე უნდა ყოფილიყო, რომ ჯეროდა, თუ ეს ღმერთის სიტყვა იყო და ჩემი მოწმობაც ღმერთის სიტყვის თანახმად იყო, თუმცა დრო გადიოდა და არ მოდიოდა საკითხში გამარჯვება, ღმერთმა ეს მაინც მოიტანა, ღმერთმა შემოატრიალა. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად ძლიერთანა გაქვს საქმე. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად ძლიერია შენი მოწინააღმდეგე, რამდენად დიდია, რამდენად მდიდარია. არ აქვს მნიშვნელობა. მცირე წმენა თუ გექნება და უნდა კონდეს როგორც ზეციდან შობის, და თუ შენი მოწმობა თუ იქნება, რომ შენ მარტო არ ახარ, შენ უფალთან ერთად ახარ, მასთან ახარ აღთქმაში, ზურგს იზგიმაგრებს, იზდგას შენს გვერდზე და ასე შემდეგ, თუ მის მითითებებს და მიმართულებებს მიყვები, გამარჯვება შენ გეკუთვნის, გამარჯვება შენს მხარეზე არის, იმიტომ რომ მათ გამარჯვებულებმა გაიმარჯვეს კრავის სისხლის გამო და მოწმობის სიტყვის გამო, რომელიც მათ ბაგეებზე იყო. ხანარის რაღაცას დრო უნდა, ხანარის ღმერთი წუთნის, გამარჯვებულობაც წუთნის გარეშე ვერ იქნება. გამარჯვებულებს ახასიათებთ გარდა მოშურნეობისა და ურყევის სულისა, გამარჯვებულებს ახასიათებთ ასევე
წვთნის ადმი დამორჩილება. როგორიც არ უნდა ცხებული იყო, როგორიც არ უნდა ნიჭიერი იყო, როგორიც არ უნდა უნარიანი იყო. იმისათვის რომ გაიმარჯო, იმისათვის რომ გამარჯვებული იყო, იმისათვის რომ ბოლომდე მიხვიდე, შენ დაგჭირდება ღმერთის წრთნას, სულიწმიდის წრთნას უსმინო, ყურადღება მიაქციო. რადგან იმან რაც ხელი შეგიშალა გუშინ, ის დღესაც ხელ შეგიშლეს. ის რაც ცოდვა და ურჩობა იყო გუშინ, ის ხვალეც ცოდვა და ურჩობა იქნება. ის რაც მიზეზი გახდა იმისა, რომ ღმერთისგან განდექი, იგივე მიზეზი ისევ განდგომილებას წარმოშობს შენსა და ღმერთ შორის. ამიტომ გამარჯვებულს ყურადღება შირდება მიაქციოს ღმერთის წრთნაზე, სულიწმიდის წრთნაზე. რამედო გამარჯვება ეს ჩვენი ძალებით არ არის, ეს ჩვენი უნარებით არ არის, ეს ღმერთის ძალით არის, მისი უნარით არის. დაიცით ასეთ ადამიანში, რომელსაც ღმერთი გადაარჩენს, რომელსაც ღმერთი იზიდავს, რომელსაც ღმერთი იახლოვებს, რომელსაც ღმერთი უხსნის თავისი სისხლის ფას, თავისი სისხლის ძალას, რომელსაც ღმერთი მოწმობის სიტყვას აძლევს, რომელსაც ღმერთი სურვილს უჩენს, რომ მისი მოწმობა იყოს ღმერთის სიტყვაზე. ის ადამიანი, ვისაც სამს, რომ ღმერთის მთელი სიტყვა ჰო და ამინი არის, და ჰო და ამინი არის არამარტო სხვის ცხოვრებაში, ჰო და ამინი არის შენს ცხოვრებაშიც. და შენ თავს აქ ხედავ, ასეთ ადამიანს სჭირდება ღმერთის წრთნას, ღმერთის ხელმძღვანელობას ყურადღება მიაქციოს. ამიტომ აი აგვაქვს სწორედ მესამე პუნქტი, რომელ პუნქტზეც ადამიანებს ხშირად ლაპარაკი არ უყვართ. ადამიანები როდესაც გამარჯვებაზე ლაპარაკობენ ხოლმე, რომ გამარჯვება გვაქვს, ხშირად ახსენებენ აი ამ ორ რამეს, კრავისის და მოწმობის სიტყვას. მაგრამ აქ მესამე პუნქტი არის და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი არის, იმიტომ რომ ეს ერთადერთი პუნქტი არის, რასაც შეუძლია ჩვენი ჩამოშორება გამარჯვებიდან. და კერძოდ რა, გამარჯვებულებმა მესამე არ შეიყვარეს თავიანთი სიცოცხლე თვითსიკვდილამდე. არ შეიყვარეს თავიანთი სიცოცხლე თვითსიკვდილამდე. რას ნიშნავს ეს? ასეთებისთვის ღმერთი უფრო მნიშვნელოვანი არის. ასეთებისთვის ღმერთის ნება და ღმერთის ინტერესები უფრო მნიშვნელოვანი არის. ასეთებისთვის ღმერთის სურვილები უფრო მნიშვნელოვანი არის. როგორ გინდა ის გადმოხარო შენს მხარეზე, ძლიერი, ყოვლი შემძლე, როგორ გინდა გადმოხარო შენს მხარეზე, თუ მისი ინტერესები არ გაინტერესებს, თუ მისი სურვილები არ გაინტერესებს, თუ მისი აზრით და მისი ჭკუით სიარულს არ აპირებ, თუ მისი ნება უფრო მნიშვნელოვანი და უფრო მთავარი არ ხდება შენს ცხოვრებაში. როგორ შეიძლება ის გადმოხარო ჩემს მხარეზე, რომ ის იყოს გამუდმებით ჩემი დამცველი, ის იყოს გამუდმებით ჩემი ფარველი? თუ მე ჩემ სავალ გზებს მას არ უთანხმებ და არ ვეუნები ღმერთო, შენ დამიფარე ჩემ გზაზე, შენ დამეხმარე. როგორ გინდა ის გადმოხარო შენს გზაზე, რომ თუ მის რჩევებს ყურადღებას არ აქცევ, თუ მის რჩევას ყურად არ უღებ? როგორ გინდა ის გადმოხარო შენს მხარეზე, თუ თავნება ხარ, თუ თვითნება ხარ, თუ შეუთანხმებელი ხარ, თუ მის ინტერესებს დაზრებს ყურადღებას არ აქცევ? როგორ გინდა ის გადმოხარო შენს მხარეზე, რომ ის ბოლომდე შენსკენ იყოს? ცხადია, რომ მას შეცვლა არ შირდება. ცხადია, რომ ის არ იცვლება. ის როგორიც არის, ისეთი არის. ცხადია, ცვლილებები ჩვენ გვჭირდება. ცხადია, წრთნა ჩვენ გვჭირდება. ცხადია, ცვლილებების შეტანა ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ გვჭირდება. ცხადია, ჩვენ უნდა გამოვსწორდეთ და არა ის. ცხადია, ჩვენი ინტერესები უნდა დაუმორჩილოთ მას და არა მან თავისი ჩვენ. ცხადია, ჩვენ უნდა დავპატარავდეთ და ის უნდა გაიზარდოს. ცხადია, მისი აზრისკენ უნდა ვესწრაფოთ. ცხადი არის, რომ თვით სიკვდილამდეც კი მისი იმედი უნდა გქონდეს და მისი ნების მაძიებელი უნდა ვიყოთ. ცხადია, ასე იქცეოდა იესო ქრისტე. ის კვდებოდა, ის ჯვარზე იყო და მაინც მამის სახეს ეძებდა, მაინც მამის ნებას ეძებდა. ის იცოდა, მან იცოდა გეცემანის ბაღში რა ტანჯვებში გაივლიდა, მაგრამ მაინც ამბობდა, რომ იყოს ნება შენი და არა ჩემი ნება. რატომ?
ერთი რამისთვის, რომ ის გამარჯვებული ყოფილიყო თავის ხორებაში, მისია ღმერთისა განეხორციელებინა და ასევე ჩვენთვის შემოეთავაზებინა რაღაცა, რომ ჩვენც გაგვემარჯვა და გამარჯვებული ყოფილიყავით. ძვირბაზნო, ჩვენ ადამიანებს ძალიან გვიყვარს ჩვენი თავი. ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი კომფორტი. ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი სურვილები. ჩვენ ხანდახან იმდენად ძალიან გვიყვარს ჩვენი სურვილები, რომ ხშირად ჩვენ ინერციით მივდივართ ჩვენი სურვილებით და არ გვაინტერესებს ღმერთის ნება არის თუ არა რაღაცა. ხშირად ჩვენ ბუნებრივი ადამიანი, ჩვენი ჩვევები, ჩვენი ხასიათი მიგვიძღვის წინ. ხშირად ჩვენ ბევრი რაღაცა არის ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც წარმართველი არის და ბუნებრივად ეს საბოლოოდ კარგ შედეგებამდე ვერ მიგვიყვანს. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენ ცხოვრებაში იმისათვის, რომ გავიმარჯვოთ, იმისათვის, რომ გამარჯვება საბოლოო თავის სასრულამდე მივიყვანოთ, იმისათვის, რომ ახალი იერუსალიმში ვიაროთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენი სიცოცხლე მის სიცოცხლეში გავცვალოთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომ ჯვარი ავიღოთ ჩვენ ცხოვრებაში და ყველაფერი ის ჩვენს ადამიანურობაში, ჩვენს ბუნებრივ კაცში, ჩვენს ჩვევებში და ჩვენს ხასიათში რაც არის, რომელიც ხელს გვიშლის მასთან ერთობაში, მასთან მოზიარებაში, რაც ხელს გვიშლის მისი აზრით ვიაზონოთ და მისი ენით ვილაპარაკოთ, რაც ხელს გვიშლის მის ნებაში წარგმართოს, ჩვენ უნდა უარი ვთქვათ ამაზე. ჩვენ უნდა უარყოთ ყოველივე ეს. მე ვიცი ცოტა რთული თემა არის. მე ვიცი რომ ცოტა ძნელი რამ არის, რასაც ვლაპარაკობ. მე ვიცი რომ ჩვენი სურვილები და ჩვენი მიზნები შესისხორცებული არის ჩვენ ცხოვრებასთან. მაგრამ თუ ჩვენი სურვილები წინააღმდეგობაში მოდის მის სურვილებთან, მას არაფრის კარგის მოტანა არ შეუძლია. ჩვენ უნდა ვისწავლოთ მისი სურვილები შევიძინოთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ მისი აზრები შევიძინოთ. ჩვენ თუ ვისწავლეთ ჩვენი აზრების და ჩვენი სურვილების გაცვლას მის აზრებთან, მის სურვილებთან, ჩვენ შევძლებთ რომ გავყვეთ მას. რატომ ვერ მიყვებოდნენ მას ყველა მოწაფეები? რატომ ვერ მიყვებოდნენ მას ადამიანები? რატომ ხდებოდნენ ხოლმე მასთან წინააღმდეგობაში? რატომ აღარ ესმოდათ მისი ხმა? რატომ იყო რომ ისრაელი განდგომილებაში ვარდებოდა? რატომ იყო რომ მათ აღთქმა ავიწყებოდა? რატომ იყო რომ ღმერთს იყო მომენტები რომ მათი მოსვლა და მათი განადგურება უნდოდა? ღმერთი ამას ხშირად ამბობს. ისინი კერპებს იჩენდნენ, ისინი ღმერთებს იჩენდნენ, მათ აღთქმა ავიწყებოდათ, ისინი ღმერთს არ მიყვებოდნენ, ისინი ღმერთის საუკეთესო გულის სურვილს არ ეძებდნენ, მათ თავიანთი ცხოვრება ჰქონდათ, მათ უნდოდათ ღმერთი მოერგოთ თავიანთ ცხოვრებაზე და არა თვითონ მორგებოდნენ ღმერთს და გაყოლოდნენ მას. მათი სურვილი და ღმერთის სურვილი განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან. ყოველთვის ასე არ არის. ბევრ რაღაცაში ჩვენი სურვილები ემთხვევა მისას და აქ ყველაფერი ნორმალურად არის. მაგრამ როდესაც ჩვენი სურვილები არ ემთხვევა მისას, როგორც არ უნდა გვინოდეს, როგორც არ უნდა გსურდეს, ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ის ავირჩიოთ და მისი ნება ავირჩიოთ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს. გაიმარჯვეს მასზე კრავის სისხლით და მათი მოწმობის სიტყვით და არ შეიყვარეს თავიანთი სული, თავიანთი სიცოცხლე თვით სიკვდილამდე. ჩვენი სიცოცხლე ჩვენი შეხედულებებისგან, ჩვენი სურვილებისგან, ჩვენი მიზნებისგან და ჩვენი გეგმებისგან შედგება. ამ აღთქმის გამო, რომელ აღთქმაშიც ვართ უფალთან, ჩვენ შესანიშნავი შემოთავაზება გვაქვს ღმერთისგან. ამ აღთქმის გამო ჩვენ შეგვიძლია გავცვალოთ ჩვენი სურვილები მის სურვილებში. ჩვენ შეგვიძლია გავცვალოთ ჩვენი გეგმები და მიზნები მის გეგმებში და მის მიზნებში. ჩვენ შეგვიძლია კარგი ცვლილება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ჩვენ შეგვიძლია კარგი საქმე დავატრიალოთ ამით, რომ თუ მის მიზნებს და მის გეგმებს გავხდით, ჩვენს მიზნებსა და ჩვენს გეგმებად. კარგი საქმე შეგვიძლია ამით დავატრიალოთ. არ შეიძლება ღმერთთან ჯანხში, ღმერთთან წინააღმდეგობაში ცხოვრება. არ შეიძლება განსხვავებულობაში ცხოვრება.
თუ რაღაცები ხდება იმისთანა ჩვენს ხოვრებაში რაც განსხვავებულებაში არის ამით ღმერთს უნდა რომ მოგცეს მოდრეკილი გული მოგცეს თვინიერი გული მოგცეს გული იმისთანა რომ მასთან ჯახში არ ვიყოთ მასთან მიყოლაში ვიყოთ რამე თუ მხოლოდ მასში არის გზა გამარჯვების მხოლოდ მისით შეიძლება იყოს არის ხოლმე ადამიანის ხოვრებაში ხანდახან გაფრთხილებები და ხშირად ღმერთი გაფრთხილებების ენას იყენებს თუ ღმერთი რაღაცაზე გვაფრთხილებს ერთხელ ორჯერ სამჯერ არ არის საჭირო მრავალჯერ გამოვცადოთ ის და არ არის საჭირო ამოვწუროთ მისი მოთმინება თუ ღმერთი გაფრთხილებს რაღაცა საკითხში გვაკვალიანებს რჩევას გვაძლევს ერთხელ ორჯერ სამჯერ საჭიროა მის მხარეზე გადავიდეთ მის რჩევაზე გადავიდეთ საჭიროა ავირჩიოთ საჭიროა დავინახოთ ღმერთო იქნებ რაღაცას მანახებ იქნებ რაღაცას მირჩევ იქნებ რაღაცა გინდა იქნებ რაღაცა ცვლილების დრო არის ჩემს ხოვრებაში შეიძლება გუშინ რაღაცა ასე გამოდიოდა ასე გესმოდა მაგრამ შეიძლება დღეს რაღაცის ცვლილება არის შეტანა მას საჭირო საჭიროა თანხმობაში ვიყოთ ღმერთთან რამე თუ ჩვენ აღთქმაში ვართ მასთან ის არის აღთქმის თავმდები ის არის აღთქმის შემომთავაზებელი მაგრამ ჩვენ თანამონაწილე ვართ და ჩვენი მხრიდანაც არის საჭირო სწორედ აღთქმის ეს პუნქტები შევასრულოთ რა ჩვენ გვჭირდება შეიძლება როგორიც არ უნდა გამოცდილება შევიძინოთ კრავის სისხს ვერაფერი ვერ შეცვლის როგორიც არ უნდა დიდი ხნის მორწმუნეები გახვდეთ მის სიტყვას ვერაფერი ვერ შეცვლის და როგორიც არ უნდა კურთხეულები ვიყოთ და როგორიც არ უნდა წარმატებულები ვიყოთ და როგორც არ უნდა გძნობდეთ ჩვენ თავს გამარჯვებულები და გამარჯვებულად მის სიცოცხლეს ვერაფერი ვერ შეცვლის ჩვენ გამუდმებით დაგჭირდება ჩვენი ცხოვრება მის პრინციპებზე მის აღთქმებზე ავაგოთ გამუდმებით დაუქვემდებარებოთ ჩვენი თავი ხანდახან როცა ადამიანები ხედავენ ხოლმე და უყურებენ ხოლმე თქვათ ვინმე მსახურის ვინმე ცნობილი თქვათ ვიღაც ან უცხოელი იქნება თუ ჩამოსული იქნება მის ხოვრებას თქვათ მის წარმატებას კურთხევას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ შეიძლება ადამიანებში და ადამიანში იბადება ხოლმე სურვილი რაღაცა მეც მინდა სურვილი მაქვს და ეს ლეგიტიმური სურვილი არის კარგი სურვილი არის ნებისმიერისა რომ კურთხეული იყოს და გამარჯვებული იყოს ეს კარგი სურვილი არის და ამ სურვილთან ერთად ამ ხედვასთან ერთად თუ ეს პრინციპებიც იქნება ამოქმედებული ჩვენს ხოვრებაში რასაც შეუძლია გავხადოს კურთხეულება და გამარჯვებულებად ჩვენზე უფრო მეტად ღმერთს უნდა რომ გამარჯვებულები ვიყოთ ჩვენზე უფრო მეტად ღმერთს უნდა რომ მიღწეულები ვიყოთ უნდა მას ეს დიდება უფალი ესო ქრისტეს. ამიტომ თქვენი სული, ჩვენი სული. მოდით ნუ დაცხრება ამ სურვილით. მოდი ჩვენი სული და ე გამოფხიზლებული იყოს ამოცნები და ამიზნით. ყველაფერი გადავლახოთ. უფლის ძალით შესაძლებელი არის. მისგან შეუძლებელი არაფერი არ არის. და როგორც წეღანწავი გითხე 21-ე მუხლის 21-ე თავის გამოცხადების 17-ე მუხლი წყურვალებისთვის არის გამარჯვება. უნდა წყუროდეს რომ იყო გამარჯვებული. დიდი წყურვილი. დიდი წყურვილი. ძალიან დიდი წყურვილი. ბევრ რამეში გაგიყვარს. ბევრ თას გადაგატარებს. რომ საწადელს მიაღწიო. დიდი წყურვილი. იერუსალიმში სიარულისა. ბევრ ცოდვაზე და ცდუნებაზე გაგვამარჯვებინებს დიდი წყურვილი რომ მასთან ვიყო მარადის
ბევრ რამეს შემაცვლევინებს და ბევრ რამეს გამომასწორებინებს. დიდი წყურვილი, რომ მასთან ერთად ვიმეფო და მასთან ერთად მარადის ვიყო. ბევრ რამეს მომათმენინებს და ბევრ რაღაცას გადამალახინებს. დიდი წყურვილი გამატარებს და მიმაღწევინებს. დიდი წყურვილი. ცოტა წყურვილი არა, დიდი წყურვილი. დიდი სურვილი, დიდი მონდომება. დიდი წყურვილი, დიდი სურვილება, მონდომება, დიდ სწრაფვას, მონდომებას წარმოქმნის. დიდ სურვილს წარმოქმნის. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სურვილით. ეს ღმერთის მადლით არის. მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ამისი წყურვილი. ჩვენ უნდა გქონდეს ამისი წყურვილი. მე ბევრი ისტორია მსმენია და თქვენც ბევრი ისტორია გსმენიათ. ბევრ ადამიანზე, ბევრ ცნობილ ადამიანზე, ბევრ პოპულარულ ადამიანზე. ჩვენ გსმენია და ვიცით, რომ ზოგიერთი ყრუ უფრო კარგი მუსიკოსი და კომპოზიტორი გამოვიდა ვიდრე მსმენელი და მხედველი. ჩვენ ვიცით, ზოგი დავრდომილი უფრო კარგი სპორტსმენი გამოვიდა ვიდრე ის, ვინც დავრდომილი არ ყოფილა. დიდ წყურვილს, დიდ მონდომებას ბევრი რამის მიღწევა შეუძლია, ბევრ რამეში გავლა შეუძლია. გამარჯვებულებმა გამოიმარჯვეს კრავის სისხლით. გამარჯვებულებმა გამოიმარჯვეს მისი მოწმობის სიტყვით. გამარჯვებულებმა გამოიმარჯვეს იმით, რომ თავიანთი სიცოცხლე არ შეიყვარეს თვით სიკვდილამდე. გამარჯვებულებმა გამოიმარჯვეს და ეს გამარჯვებულება ყველასთვის არის. ღმერთი ხედავს შენ როგორც გამარჯვებულს ისე. ღმერთი ხედავს როგორც გამარჯვებულს. შენც დაინახე და მოინდომე ეს. და არაფერი იქნება შეუძლებელი შენთვის. არაფერი იქნება შეუძლებელი შენთვის. ნუ დანებდები, ნუ გაჩერდები, უკანო დაიხევ, ნუ შეწყვეტ, მარცხზე ხელს ნუ მოაწერ, დაცემული ნუ დარჩები, წამოდექი, გააგრძელე, მოინდუმე, მოისურვე, წყურვილი აღიდგინე, გააგრძელე ისე უფალთან ერთად და შენ დაინახავ. იმ წრთვის გამო, რასაც უფალი შესხორებაში გააკეთებს, იმ მოწოდების გამო, რასაც უფალი შესხორებაში აქვს და შენი დიდი წყურვილის გამო შენ დაინახავ, რომ მიაღწევ და გამოიმარჯვებ. დიდება უფალს ამისთვის. მე მინდა ახლა ვილოცოთ, მაგრამ განსაკუთრებით ძალიან მინდა, მე არ ვიცი თქვენ თავს როგორ უყურებთ, მაგრამ მე მინდა აი ამ ლოცვაში თქვენი თავები დაინახოთ გამარჯვებულად. არ დაინახოთ გამარჯვებულად რომელიმე ქადაგებელი, რომელიმე მსახური, რომელიც ან წინზის, ან ქადაგებს, ან და კიდევ ვინმე. თქვენი საკუთარი თავი სადაც არ უნდა იჯდე, შენი თავი დაინახო გამარჯვებულად. და მე მინდა უბრალოდ დაინახო შენი თავი ისე, ღმერთს როგორც შენი გადარჩენა უნდოდა და ამისთვის თავისი ძე გამოგზავნა. ღმერთს იგივე მიზნათ აქვს, რომ შენ იყო გამარჯვებული. ნუ დანებდები და ნუ გაჩერდები, გააგრძელე, მიაღწიე, იბრძოლე, იმოქმედე, გამოიმუშავე ურყევის სული და შენ დაინახავ, არაფერია შეუძლებელი და არაფერია მიუღწეველი. ეს არ არის კაცებისთვის, ეს არის მამაკაცებისთვის, ეს არის დედაკაცებისთვის. იერუსალიმი სავსე იქნება, მისი საპატარძლოთ იქნება იერუსალიმი და საპატარძლოში კაცებიც არიან და ქალებიც არიან. ეს ერთადერთი შემთხვევა არის, როცა კაცებიც პატარძლები არიან და ქალებიც პატარძლები არიან. სხვა შემთხვევა აღარ არის. სხვა შემთხვევას, როდესაც კაცები პატარძლები არიან, ჩვენ არ ვამართლებთ იმ შემთხვევას. ეს ერთადერთი შემთხვევა არის ქრისტე იესოში, მის ეკლესიაში, როცა კაცები შეიძლება გამარჯვებულები იყვნენ და ქალები შეიძლება გამარჯვებულები იყვნენ. კაცების და ქალების საპატარძლო არიან იესო ქრისტეს წმინდა ეკლესია. ეს ერთადერთი შემთხვევა არის და ეს შენთვის არის. ქალბატონი ხარ თუ მამაკაცი ხარ, მნიშვნელობა არ აქვს. ეს შენთვის არის. მე მინდა ასე დაინახო შენი საკუთარი თავი და ამ პოზიციიდან გააგრძელო ცხოვრება. და არაზროს არ დანებდე. არაზროს სხვა აზრი გულში არ გაივლო. არაზროს შენი თავი ნაკლებად არ დაინახო. მოდი წამოვდგეთ და ვილოცოთ.
აუცილებლად უთხარი ამ ლოცვაში სიტყვები უფალს. მადლობა ღმერთო რომ გამარჯვებული ვარ. აუცილებლად უთხარი. მადლობა უფალო შენი შვილობისთვის. მადლობა უფალო შენი მადლისთვის. მადლობა გამარჯვებისთვის უფალო. მადლობა უფალო არამარტო დაგვიხსენი, არამარტო გადაგვარჩინე. არამედ გამარჯვება მოგვეცი мама ქრისტე იესოში. გამარჯვება მოგვეცი შენი მადლის სიუხვით, სისავსით უფალო. დიდება შენ და ქება შენ. მიუხედავად იმისა უფალო, შეიძლება ეშმაკმა რამდენჯერ მოგვატყუა, შეიძლება რამდენჯერ ცილი დაგწამა, შეიძლება რამდენჯერ შეგვაჩერა და შეგვაფერხა უფალო. ჩვენ გამოვდივართ უფალო, მის წინააღმდეგ იესო, შენი სისხლის ძალით უფალო, კრავის სისხლით უფალო ღმერთო. და ჩვენ ვანახლებთ აღთქმას უფალო. აღთქმას რომლის ინიციატორიც, რომლის თავმდებიც უფალო და რომლის შემომთავაზებელიც შენ ახარ იესო. ჩვენ ვანახლებთ უფალო აღთქმას შენთან უფალო და გიბრუნდებით უფალო შენ სისხლში, ამ აღთქმაში უფალო, რომელ აღთქმასიც შენთან ავართ როგორც შენი შვილები და ამ აღთქმის გამო, ამ აღთქმის ძალით უფალო გვაქვს ერთობა და მოზიარება შენთან. გვაქვს გამარჯვება ყოველგვარ ცილის სამებაზე უფალო, ყოველგვარ ტყუილზე და ეშმაკის ყოველგვარ მზაკრობაზე. შენი სახეით გამო მოდივართ მის წინააღმდეგ უფალო და ვაუქმებთ ყოველგვარ მის შხამიან ისას. მომართულს უფალო ჩვენს გარშემო, ჩვენი შეცდომების გამო უფალო, ჩვენი სხვადასხვა მდგომარეობის გამო, მიუხედავად იმისა უფალო რაც იყო, რაც მოხდა უფალო, შენი სისხლი ძლიერია უფალო, აღგვადგინოს, განგვაახლოს და გამარჯვების რწმენა დაგვიბრუნოს. დიდება შენ და ქება შენ. მადლობა შენ. ამბიერიდან ჩვენი მოწმობა იქნება შენი სიტყვის თანახმად უფალო ღმერთო. ჩვენ არ დავამოწმებთ უფალო უძლურებას, სისუსტეებს, არ ვილაპარაკებთ ეშმაკის ძლიერებაზე. ჩვენ ვილაპარაკებთ შენ სიტყვას უფალო, ვილაპარაკებთ შენ აღთქმებს, ვილაპარაკებთ შენ დაპირებებს, ვილაპარაკებთ შენ მცნებებს უფალო, რომ შენი აღთქმები არის ჰო და არის ამინი უფალო. და ეს არის არა ვიღაცეებისთვის, არა სხვისთვის, არის შენთვის, არის ჩემთვის, არის ყველა ჩვენთა განისთვის უფალო. და აქ არ არის არავინ გამონაკლისი, რამე თუ შენ არ აკავს გამონაკლისი. შენ გინდა ყველა ვინც უფალო გადაარჩინე, შენ გინდა ყველა იყილო იერუსალიმში, გინდა რომ ყველა იყოს გამარჯვებული ღმერთო. და ასევე ჩემო უფალო, ჩვენ შენ უფრო მეტად შეგიყვარებთ უფალო ვიდრე საკუთარ თავს. ჩვენთვის შენი ნება უფრო მთავარი იქნება ვიდრე ჩვენი ნება. შენ სურვილებში გავცვლით ჩვენ სურვილებს უფალო, დავთმობთ ჩვენს ამბიციებს უფალო და შენს მხარეს ვიქნებით, შენს ნებაში ვიქნებით, შენ გამოყვებით. დიდება შენ და ქება შენ. თქო უფალო, შენ მადიდებულმა სულმა იმუშავოს ჩვენს გულებში უფალო. აგვადგინოს და გვაბრუნოს, განგვაახლოს, ძალა მოგცეს და დაჯერებულობა უფალო ღმერთო, რომ შენ ასე გხედავ ჩვენ, ასე გხედავ როგორც გამარჯვებულებს. და მადლობა შენ უფალო. მადლობა. თქო უფალო ღმერთო, აქციეს ჩვენს სურვილად, აქციეს ჩვენს წყურვილად და მოგვეცი ურყევის სული ამ საკითხში უფალო ღმერთო. სული რომელიც არ ტყდება უფალო ღმერთო, რომელიც მოყვება უფალო ღმერთო, რომელიც დაფუძნებულია შენს სიტყვაზე, შენს ნათქვამზე. და მადლობა, დიდება პატივი თაყვანი შენ. ერთადერთო ჭეშმარიტო ცოცხალო ღმერთო, წმინდაო სამებაო, მამაო, ძეოსულო წმინდაო. ამენ.